3 დღეა. გუშინ ღამე პირველი დამხო ბარალგინის ნემსი გავიკეთე. აი ვერა ვარ ახლა, ძალიან მტკივა, აი ისე მტკივა, კბილზე უარესად დღეს ცრემლები მადინა. აი კითხე ნიკოს. აი ნიკოს კითხე. ნამდვილად ეგრეა დღეს შეღონებული ყავს ჩვენი ოქრო კაცი. კითხე, გეუბნები და აი აღარ შემიძლია თამაზ, იმიტომ დაგიჭირე გზაში და იმიტომ ისა გთხოვე რა. თორე მე აბა თავი მიატრიალებ. თავს კი ვატრიალებ. აი მაგ შემოტრიალება. ო რა. ღამე გაძინებთ? სად დამაძინა ბარალგინით გავაკეთე ნემსი, იმიტომ ზად დამეძინა პროხელის ღამე ძლივს. მერე დილით ვიქის და ბარალგინის ნემსში ვიყავი და მერე დღეს რო დამიწყო 2 საათზე ტკივილი, ვეღარ რა და გეძებდი რა. რა ყურადღებით მისმინე. თვალები დახუჭულია. დიახ. მთელი ყურადღება ჩემს ხელებზე. დიახ. როგორ ახართ? არა, მომეშვა. ჰა? მომეშვა. ყურში მტკივოდა, მაგრამ ყურიც მომეშვა. აბა თავი ავამოძრაოთ. კი, ბაცო, კარგია. არა, კარგია, მორჩა. თამაზ დიდი მადლობა რა. შენ რო არ იყო ჩემი ძმა. ტყუილი არა ძმა. დიდი მადლობა ჩემ თამაზ. დავაი, კაცო. აბა დიდი მადლობა. მოქცე პოდჟახი? აი ესე ავდექი, ან? აბა ადექით ფეხზე. ამან შეგინო ვაშ კაცო, როგორც. არა, ო, ნუ აი ფაქტიურად ვერ სწორდებით თქვენ, ხო? ვერა. კარგით. აბა ადექით. გასწორდით? აბა გაიარეთ. ო, შენ გემოცადე რა. რამდენ ხანია რაც ეგრე ხართ? ამ დილიდან, დილის 8 საათიდან. ვერ ამოძრავებთ ხელს? საერთოდ თავიც დაჭერილი მაქვს. აბა აწიეთ ხელი. არ შემიძლია. არ შეგიძლიათ, ვერ აწევთ, ხო? არა. ამდენი გუშინ არ ქონდათ? არა. აბა ამოისუნთქე და გაახილეთ თვალები. აბა ადექით ფეხზე. როგორ ხარ? შედარება არ არის. აბა მიატრიალეთ თავი მოატრიალეთ. აბა აწიეთ ხელი მარჯვენა. მე ღმერთო, ჩემო შედარება არ არის. როგორ შემოვედი? მოგეშვათ? ძალიან. კარგად ახართ. გაცილებით შედარება არ არის. დარჩა სადმე ტკივილი? ძალიან შორს. უმნიშვნელო. აბა გაახილეთ თვალები. ადექით. ა მიატრიალეთ თავი მოატრიალეთ. უკეთესად. აბა აწიეთ ხელი ბოლომდე. ჩამოწიეთ. ესე წევდით? ოდნავ გაშეშებული ვიყავ ერთ ადგილზე, ოდნავ გამოძრავებაც არ შემიძლია. ესე იგი.